ვფიქრობ, რომ ადამიანი როგორც სულიერ მდგომარეობაში იმყოფება, რამდენადაც უფრო მეტად დაშორებულია იგი ღმერთს, მისი ესე ვთქვათ, შემოქმედებაც, ეს იქნება მეცნიერული თუ ტექნოლოგიური, შეიძლება უკვე ეწინააღმდეგებოდეს კიდევაც, ანუ მიზანი არ იყოს საღვთო. თქვენ თქვით, რომ ა ブラ ამი პირდაპირ მიყვებოდა ღმერთს, ანუ მისთვის ღმერთი ავტორიტეტია, მისთვის ღმერთი ის არის, ვისაც უნდა გაყვეს. და დღევანდელ ეპოქაში ხელოვნური ინტელექტის შექმნის, ეგრეთ წოდებული ხელოვნური ინტელექტის შექმნის თავარი საფრთხე ისაა, რომ ადამიანი შეიძლება ღმერთს კი აღარ მიყვებოდეს, არამედ ხელოვნური ინტელექტის გაყოლა დაიწყოს ადამიანმა. ყოველ ოთხშაბათს 18 საათსა და 5 წუთზე ღვთისმეტყველების საათი წამყვანთან დეკანოზ გიორგი ხანთაძესთან ერთად. ადამიანმა ყოველთვის იცოდა, რომ სული არსებობდა და ყოველთვის ისმებოდა ეს კითხვები. ბიბლიაში ადამიანის შესაქმნაშივე წერია, რომ შეიქმნა რა ადამიანი შთაბერ ამას სული ცხოველი. აი ეს გვავიწყდება ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს, ეს არ უმთავრესი.